30 წელი სოხუმის დაცემიდან საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი უმძიმესი დღე. 27 სექტემბერი რუსეთის შეიარაღებული ძალების ჩრდილო-კავკასიის კონფედერანტებისა და დაქირავებული ბოევიკების მეშვეობით აფხაზმა სეპარატისტებმა სოხუმი აიღეს. შეიარაღებული კონფლიქტის დროს 12000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, ხოლო 300000 ადამიანი დევნილად იქცა. დღეს სახელმწიფო დროშა საქართველოს ყველა ადმინისტრაციულ შენობაზეა დაშვებული. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა გმირების ხსოვნას პატივი დღეს მთავრობის წევრებმა, ოპოზიციამ და რიგითმა მოქალაქეებმა მიაგეს. დაღუპულთა მემორიალთან მივიდა პრემიერიც, თუმცა როგორც ჩანს, მან განცხადების გაკეთება არის სურვა. როგორც არის სურვა ომში დაღუპული ოჯახის წევრებთან გასაუბრება, რომლებიც პრემიერთან შეხვედრას მოითხოვდნენ. თეა თეთრაშვილი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში, გისმენთ თეა. Თეა, ხსოვნე, პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, თბილისის მერი კახაკალაძე და თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე იმყოფებოდნენ გმირთა მემორიალზე და ბუნებრივია ყვავილებით შეამყეს გმირთა მემორიალი, პატივი მიაგეს მას ხსოვნას, თუმცა იმ წუთას, როგორც კი დასრულდა საქართველოს სახელმწიფო ჰიმნის შესრულება, სამივე გატრიალდა და დატოვეს ტერიტორია. მათთან გასაუბრებას ცდილობდნენ ბუნებრივია ომში დაღუპული მეომრები, ის ოჯახის წევრები, რომლებსაც ჰქონდათ უამრავი შეკითხვა საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან, მაგალითად ნეშტების გადმოსვენებასთან დაკავშირებით. ისინი აცხადებდნენ, რომ ხელისუფლება პირდება და ამდაპირებებს არასრულებს და არაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აფხაზეთიდან დევნილი ხალხის მძიმე ყოფა შედარებით გააუმჯობესოს. და ბუნებრივია მათაც არ გამოელაპარაკა დღეს ირაკლი ღარიბაშვილი, და თუმცა ეს არ არის უკვე გასაკვირი, ვინაიდან მასთან არსებობდა რავი შეკითხვა, თუნდაც მას შემდეგ, რაც ოთარ ფარცხალაძე შეერთებულმა შტატებმა FSB-ს აგენტად დაასახელა და დაასანქცირა, და ამის შემდეგ უკვე ჩვენ ნახეთ საკმაოდ მძიმე გადაწყვეტილებები, რომელიც ოთარ ფარცხალაძის გამო მიიღო ეროვნულმა ბანკმა და ნათია თურნავამ, და მთლიანად საფრთხის ქვეშ დააყენა საქართველოს ფინანსური სისტემა. ამ კითხვებს გაექსნენ სწორედ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილიც. ვაი ამის თანამთავრობას, ვაი ვაი. რა მოდის ხომო და დედები ვარ, ხო გდევარ მისვალები ერთ ადამიანს ეკითხავს. მოვიდეს, მოგესალმოს. ეს თუ ხელი გამოთქვას, რაღაცა მაინც დაგვანახოს რომ ზურავენ ჩვენთვის საუბარი ხალბატონ. მოდი ამ დადგებიანი ქვედ ნახავენ საკუთარი ვეროგით გასვარ ადგილზე, შემობრუნდებიან და მიდიან უკან. მე ვერ დავინახე მაგათი თანადგომა როგორც დევნილი. არავისი არ ეშინია, არა. აბრა შემოვიდეს კაცო. კარგი, მოგის. რაშია არადგომად სახელმწიფოსი თქვენ მიმართ გამიხსენეთ. თქვენ 1000 ლარს გულისხმო? რაშუაში 1000. აბა რა, რა თანადგომა? არ შაშან არ მოვიდნენ ჩვენთან, არც ასას მომიგდნენ ჩვენ. არ ცხურვა კაცო, მე გული მტკივა. რატო? მე ვერ დავინახე პრემიერი 10 მეტრი საკით. მოგის, დღეს არის გლოვის დღე. ივილი გლოვის დღეს და ყვირილი და პროვოცირებით არავინ არ ახდება. მიეცით ადამიანს იმის საშუალება, რომ ნუგეში გამოგითქვათ, შემოკარგო და არაც როკი შემოიპარა. ვინ არ უთხრა? მე ახლა შარშანაც იგივე პოზიცია იყო თქვენი. შარშან წინა წელსაც სიმშვიდე ხო შეიძლება შეინარჩუნო? მომისმინეთ ბატონო, მოი ერთი წუთი მომისმინეთ ახლა. პრემიერი როცა გამოიქცა ხანდე, მაშინ გამოვეთი და შარშანაც. შვილის გადმოსვლა მინდა რამდენი წელია და დღეს ხვალ გვეულებიან და მაკვილებენ. ფულებს ამბობენ. ჩემარძალმა ეჭუბა. თუ ქთამი გინდა თუ გითხარდი, თორე მითხარდი ვისთან მივიდეო. არ უცხეს არაფერი. ველოდებით ყოველ დღე. იმდენი ხალხი გადმოასვენეს და ჩემ შვილს ვერ გადმოასვენეს, რომელიც არ არის საძებარი. მართველი გუნდის წარმომადგენლები, რომლებიც მოვიდნენ ჟურნალისტებთან სასაუბროდ, ბუნებრივია მათ დაუსვით უამრავი შეკითხვა ოკუპაციასთან დაკავშირებით, და თუ რას აკეთებს ბიძინა ივანიშვილის გუნდი და საქართველოს ხელისუფლება იმისთვის, რომ მოხდეს აფხაზეთის დეოკუპაცია და ისევე როგორც ხინვალის რეგიონის, და რა გეგმა აქვს ამისთვის გამზადებული ხელისუფლებას. თუმცა მაგალითად სახელმწიფო მინისტრი სამოქალაქო შერიგებისა და თანასწორების საკითხებში, რომელთაც პირდაპირი ვალდებულება აქვს, რომ იმუშაოს ამ საკითხებზე და დევნილების საკითხებზე, საოკუპაციო ხასთან მცხოვრებ ადამიანების პრობლემების მოგვარებაზე, ყველა კითხვას
ოკუპაციასთან დაკავშირებით გაექცა ინციდენტი იყო ასევე მაშინ როდესაც კომენტარს მედიასთან აკეთებდა ამავე თემებზე დიმიტრი ხუნდაძე ხალხის ძალის ლიდერი და ეგრეთ წოდებული მეამბოხე დეპუტატი და მასაც პარლამენტის ყოფილი წევრი ადამ არშანია ჩაეჭრა საუბარში და არაძლევდა კომენტარის გაკეთების საშუალებას ვინაიდან ის აცხადებდა რომ დღეს პარლამენტის წარმომადგენლებს დეპუტატებს მართველი გუნდიდან საერთოდ დღის წესრიგიდან აქვთ მოხსნელი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი და შესაბამისად მათ არ აქვთ მისივე განცხადებით საქართველოს პარლამენტში ყოფნის უფლება. პარლამენტი ქვეყნისა, სადაც ორი რეგიონი ოკუპირებულია, არც ერთხელ თავის ხტომაზე არ იხილავს აფხაზეთის და თხინვალის საკითხს, ეს ნორმალურია ხალხო. დეპუტატს გეუბნებით თქვენ. ბატონო ხუნდაძე, მესამე გზის დეპუტატო. ჩვენ კარგი თანამშრომლობა დავიწყეთ თქვენთან ერთად, თავში. თქვენი იმედები რო ქონდა ყველას და მე მათ შორის. და მე თქვენ ეს იმედები გააცრუეთ, ხალხი მოატყუეთ და გააბითურეთ. ვეხათ მათ უარა პოლიტიკური ძალა. ჩვენი ერთობა არის საწინდარი, ფიქრობდა ის მყარი ფუნდამენტი, რომელზეც ჩვენ უნდა დავამყაროთ გრძელვადიანი მშვიდობა, რომელიც განაპირობებს შერიგებას და აუცილებლად ვფიქრობთ, რომ ამ სულისკვეთებით შევძლებთ ჩვენი ხალხის გაერთიანებას, მათ კეთილ დღეობას და უკეთეს მომავალს ძლიერ განვითარებულ და ევროპულ სახელმწიფოში. ბატონო თეა, აქვე კითხავთ, ოკუპაციაზე უნდა კითხოთ, ბატონო თეა. როგორც ჩვენმა მაყურებელმაც ნახა და როგორც ვნახეთ, მთავრობის წარმომადგენლები და ხელისუფლების წარმომადგენლები დასმულ შეკითხვებს ოკუპაციაზე გაურბიან და არაკეთებენ ამაზე კომენტარს. დღემდე არ ვიცით, მათ აქვთ თუ არა ინფორმაცია ან რას მოიმოქმედებენ ოკუპაციის ახალგეგმასთან დაკავშირებით, რომელიც უკვე დადასტურებულად ვიცით, რომ საოკუპაციო რეჟიმმა შეიმუშავა და დაამტკიცა. ამ კითხვებს გაურბის სწორედ ხელისუფლება, ისევე როგორც გაურბის რუსეთთან კოლაბორაციასთან დაკავშირებით დასმულ შეკითხვებს და ოთარ ფარცხალაძესთან დასმულ შეკითხვებს.